ქართველოს სასტაფულების თავადობით და საქართველოს მე მიხარია რომ ამ წელიწადს მე როგორც დეპუტატი ხვდები ზესტაფონში ჩემს მეგობრებთან ჩემს ამორჩევლებთან მინდა ყველას მიულოცო ეს შესანიშნავი ახალი წლის დადგომა და რაც თავარია ჩვენ ბევრი რაღაცები ჩავიფიქრეთ აი მაგალითად სოფლების ბავშვები ყოველთვის ჩვენ დაჩაღრულები ვყავთ ახლა გადავწყვიტეთ რომ ყველა სოფელში თოვლის ბაბუ ავიდეს და დაურიგოს საჩუქრები ბავშვებს აი ბაღის ბაღაბაღის ბავშვებს და ეს იქნება მათი სიხარული და ასე შეხვდებიან ახალწელს აქ ჩვენ გონიზება გვექნება თეატრის მოედანზე აქ სტუმრები ჩამოვლენ მიულოცავთ ერთმანეთს და კარგად დავიწყებთ ახალწელს მინდა ვისარგებლო თქვენი ტელევიზიით და მიულოცო ჩემ ზესტაფონლებს თქვენ ზესტაფონს და საერთოდ საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი 2013 წელი ყოფილიყოს ყველაფერი სიკეთის გამთლიანობის ერთიანობის და ძალიან დიდი სიყვარულის მომტანე ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი ქართული ხალხისათვის მე მჯერა ძალიან ამ ახალი ძალის და მინდა ვთქვა ერთი რამ ილია ჭავჭავაძესთან ძალიან ლამაზად ის ერთადერთი ნაპერწკალი, სათითაო ნაპატარა ნაპერწკალი, რომელიც არ შეიძლება რომ ყოველ კაცში არ ახვიოდეს, ერთ დიდ მუშტად უნდა შევაგროვო ჩემი ქვეყნის გაციებულის გულის გასათბობელად და აი ამ მუხტით მინდა მიულოცო აბსოლუტურად მთელ საქართველოს. მუნიციპალიტეტის გამგეობასთან არსებულმა კულტურის და შემოქმედების ცენტრმა ეს ღონისძიება მიუძღვნა ახალ წელს 2013 წელს, მეც პირადად როგორც იმ ანსამბლის მთავარი ქორეოგრაფი სულითა და გულით მინდა მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელიწადის ზესტაფონლებს, ზესტაფონის მოსახლეობას, სრულიად საქართველოს უსურვო ბედნიერება, ტკეგძელობა, წინსვლა და წინსვლა ყველას ცხოვრებაში. ფეხბედნიერი ყოფილიყოს თითეული ოჯახისთვის და სულ გახარებული და ბედნიერები ამყოფოთ ბუნებისცალ. ყველას ულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. ძალიან დღევანდელი საღამო ძალიან ლამაზად შედგა ისევ ჩვენი ზესტაფონელებისთვის. მიხარია რომ მეც ვიღებდი მონაწილეობას და სცენიდან ულოცავდი ყველა ზესტაფონელს დამდეგ შობა ახალ წელს. ყველას უსურვებ ჯანმრთელობას, ღვთისწყალობას, ხვავს ბარაქას და რა ვიცი 2013 წელი ყოფილიყოს ყველა ზესტაფონელისთვის და არა მარტო ზესტაფონელ ეს სრულიად საქართველოსთვის ბედნიერების მომტანი წელი.